ქედაში მუნიციპალიტეტის ისტორიაში პირველად საახალწლო განწყობას ხელოვნური ნაძვის ხეშექმნის 8 მეტრის სიმაღლის ხელოვნური ნაძვი გამგეობამ 14840 ლარად შეიძინა. კონსტრუქცია უკვე დამონტაჟდა. ახალი წლის დღეებში საზეიმო განწყობის შესაქმნელად ადგილობრივი შემოქმედებითი ჯგუფები ისრუნებენ დაგეგმილია რამდენიმე კონცერტი. ქედის გამგეობა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს და შეჭირებულ ოჯახებს ტკბილეულს გადასცემს. წელს კედის მუნიციპალიტეტში საახალწლო ღონისძიებისათვის სულ გამოყოფილია 24000 ლარი, აქედან 15000 ლარი დაიხარჯა ხელოვნური ნაძვის ხის შეზენასთან დაკავშირებით, ხოლო 9000 ლარი იხარჯება საახალწლო საჩუქრებისათვის, რომელიც შეიძინა მუნიციპალიტეტმა ბავშვებისათვის. გამართება კონცერტები 25 დეკემბერს ოფიციალურად მოხდება ნაძვის ხის განათება. კონცერტს გამართავენ ქედის სახელოვნებო სკოლის ბავშვები და კულტურის ცენტრის ბავშვები.